საღამომშვიდობის სამეგობრებო, მე მინდა ერთი ძალიან სასიხარულო ამბავი მოგახსენოთ რა, რაც ამ დღეების მანძილზე მოხდა. და შენი შემომიერთდით, გადაუზიარეთ მეგობრებს და ყველას გადაუზიარეთ, აი ძალიან კარგი და ძალიან სასიხარულო ამბავი მოხდა, რაც დღეს ჩემ ყურამდე მოვიდა. ესე იგი, თქვენ იცით რომ უშკულში, მაცხოვრის ეკლესიაში, რასაც მე ასე ხშირად ვახსენებ ხოლმე და სადაც არის თამარ მეფის აკლდამა და ამ აკლდამაში ჩასასვლელი მხოლოდ კაცთა იციან, ვინაც არის განდობილი თამარს დაუფიცია, აქ დამტოვეთ, ვიდრე ავდგე, გავახილო თვალები. აი ეს საკითხი მეგობრებო, ძალიან საინტერესო დახდა დღეს და მინდა გითხრათ, რომ დღეს დამირეკეს და მაცნობეს, რომ მაცხოვრის ეკლესიიდან, რომელი ექსპონატებით წაღებული ჰქონდათ ამდენი ხანი და თვით უშკულელმა მაცხოვრებლებმა ვერ გადაარჩინეს, რომ მიუხედავად პროტესტისა, რომ ეს ექსპონატები მაცხოვრის ეკლესიაში უნდა დარჩენილიყო, მაგრამ სამწუხაროდ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ უნდა წასულიყო ეს ექსპონატები და მუზეუმში ყოფილიყო. სწორედ დღეს ისინი უკან ბრუნდებიან, დღეს მახარეს ეს ამბავი, რომ მაცხოვრის ეკლესიას უშკულში თავისი ექსპონატები სრული თუ არასრული გზით უკან უბრუნდება. ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულია და მესიჯია იმის, რომ რეალურად ჩვენ ნამდვილად ღვთის გზით მივდივართ და სწორედაც რომ ჩვენმა უშკულში ასვლამ ეს ძალიან კარგი ამბავი მოიტანა. თქვენ იცით რომ ჩვენ წინა წელს ვიყავით ასული უშკულში და მაცხოვრის ეკლესიას ვესტუმრეთ. სიდონის წარმომადგენლები, ესენი არიან ნაპერწკალი, თია და თია ანთაძე და მათ შორის ჩემი მეუღლე და მეც. მოკლედ ერთი სიტყვით, ჩვენმა უშკულში სტუმრობამ მოიტანა კარგი საქმე. კარგ ფეხზე ავედით, ესე რომ ვთქვათ. მაცხოვრის ეკლესიას მისი ხატები უკან დაუბრუნდნენ. ეხლა რატომ თუ იცით? ეს მხოლოდ გარეგანი გამჟღავნებაა იმისა, რომ კონდეს ახსნა, რატომ ბრუნდება ეს ექსპონატები ამ ეკლესიაში უკან, მაგრამ სინამდვილეში აქ სულიწმინდის ხელი ურევია და გეტყვით რატო. როგორც ჩანს, იმ მუზეუმში, სადაც ეს ექსპონატები იდო და ინახებოდა, ამ მუზეუმს წყალი ჩამოუვიდა და დააზიანა ის ტერიტორია, სადაც ეს ექსპონატები იყო განლაგებული. ამიტომ ეს ექსპონატები შეფუთეს, გაახვიეს კარგად და ისე უკან უშკულში გააგზავნეს. მოკლედ დღეს ან ხვალ უკან დაუბრუნდება მისი ხატები, ანუ მაცხოვრის ეკლესიას ხატები უკან უბრუნდება. ეს იცით რამხელა დიდი მისტიური ამბავია მეგობრებო. თქვენ არ იცით აქ რა ხვევებზია საკითხი და რა დამთხვევებს. ჩვენ ხო გქონდათ წინა ლაივში რომ ხვევები გავუკეთოთ უკვე დროს, ხომ? ანუ დამთხვევები გავუკეთეთ და თმათხვევები ნიშნავს იმას, რომ სწორედ ის საკითხები, რომლებიც ჩვენ უნდა მიგვიღო ყურად, რომელიც უნდა მიგვიღო არა ისე როგორც ახლა ზერელეთ ჩვენ როგორც ვაკეთებთ, მიუხედავად იმისა, რომ უშკულელი მაცხოვრებლები ამ საკითხს წინაღუდგნენ, ეცადნენ, გააპროტესტეს, მაგრამ მაინც სახელმწიფომ თავისი გაიტანა. ახლა მეგობრებო, სულიწმინდამ უკვე უკან დააბრუნა ეს ყველაფერი და ძალიან გვიხარია ყველას. მეც მიხარია მათ შორის ძალიან, გარდა უშკულელი თანამემამულეებისა. ყველას გვიხარია, ანუ ჩემს გარდა კიდე უშკულელ თანამემამულეებს უხარიათ, მეთქი ეს მინდოდა მეთქვა. და მე ვფიქრობ, რომ
ეს უკვე ძალიან დიდი წინსვლა არის, აი ეს არის როგორი დიდი წინსვლა, იცი თქვენ ვერ წარმოიდგენთ. ყველაზე მთავარი რაც უნდა მომხდარიყო, ხო? ის რომ გამოჩნდა, გზაზე დავდექით, მივედით და ამან უკვე შედეგი გამოიღო, ეს არის ძალიან გასაკვირი საკითხი რა, მართალი გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არც სახელმწიფო ორგანიზაციის წევრები ვართ, ჩვენ არ ვართ არც აქტივისტები არ ვართ, არც პარტიის წევრები არ ვართ, არც ვინმე ვართ, ვითომ ვისაც უსმენენ, მაგრამ ჩვენ ვართ ღვთისშვილები, რომლებსაც როგორც ხედავთ უკვე და როგორც უკვე ფაქტის სახეზეა, ღმერთი გვკარნახობს თუ რა უნდა გავაკეთოთ და სად უნდა მივიდეთ და სად უნდა გავმართოთ ვითარება. ასე რომ ჩემო კარგებო, ძალიან ბევრ ამას ხსნის ქართული ანბანის გახსნა და ძალიან ბევრ თმადხვევებს აკეთებს, ანუ დამთხოვებს. ასე რომ მიხარია გიხაროდენ ეხლა იმდენი ვიცინე რაღაცაზე და მე და ჩემ ადამ გავიხსენეთ რაღაცები და ვიცინეთ, რომ ყელში ჩემი ალერგია ყელში ამომივიდა. ხო და ძალიან საინტერესო ვითარებები დაიწყო რა ხდება და აი ხო გეუბნებით რა ჩემი ნათქვამი ყოველ ნაბიჯში ხდება რა. ჩემი ნათქვამი არ არის, ჩემი ნათქვამი მეგობრებო, თქვენ გონიათ რომ სულიწმინდის გარეშე ვინმე რამე სიტყვას ამოიღებს? ან ვინმე სიტყვის თქვენს უნარი აქვს? სულიწმინდის გარეშე მეგობრებო, არც ერთ ადამიანს მეტყველების უნარი არ აქვს, მეტყველების უნარი არ ექნება. ამიტომ ძალიან ბევრი რომ ამბობს ხოლმე რომ ეს ეშმაკიცეულია, ის ეშმაკის ძალით საუბრობს, ის ეშმაკის ძალით კურნავს და ეს სულიწმინდას საერთოდ ივიწყებენ, როცა საერთოდ არც ეშმაკი, არც რაიმე ფოთოლიც კი არ შედრკება სულიწმინდის გარეშე რა. სულიწმინდა რატო ავიწყდებათ ხალხს რომ ახსენონ ხოლმე და სულ ეშმაკი რატო აკერიათ პირზე, ხო? იმიტომ რომ სულიწმინდა დაივიწყეს და ეხლა მე გახსენებთ რომ სულიწმინდა ყველაფერში, ყველგან, მათ შორის თქვენშიც და ჩემშიც. ყველაფერში რაც კი მოძრაობს და რაშიც ენერგია. სადაც ენერგია, იქ სულიწმინდაა. ენერგია კი არის ის, რასაც ვსაუბრობთ, ენი, რომელიც ჩვენ გვაქვს და ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ენა აბია. არა მხოლოდ ადამიანს, არამედ ყველაფერს, ხეს, ცხოველს, ყვავილს, წერს, ფრინველს თუ ასე შემდეგ. ყველაფერს აქვს ენერგი, რომელშიც არის სულიწმინდა. ასე რომ უკვე სულიწმინდამ მიიღო ჩვენი იქ მისვლა, მადლობის გამოსახატავად. აი არ ვიცი, ჩვენ გვითხრა და გვანუგეშა სულიწმინდამ, რომ მე თქვენთან ვარ. არ გისმენენ, მე გისმენთ თქვენ. ისინი არ გისმენენ, მე გისმენთ თქვენ. ასე რომ სულიწმინდის გარეშე ჩემო კარგებო, ხო? ვერავინ ვერაფერს გააკეთებს. რაცა ღმერთსა არ უნდოდეს, არა საქმე, არა ხდებისო, ხო ეგრეა ნათქვამი. ხო და ეგრეა ნათქვამი. დიახ, ღმერთს უნდოდა რომ ჩვენი გავსულიყავით, ღმერთს უნდოდა რომ ჩვენ ეს ყველაფერი გაგვეცხადებინა, რაც გაგვიცხადდა, სულიწმინდას უნდა რომ ჩვენ გავაცხადოთ, საბოლოო ჯამში გაიხოს თამარ მეფის აკლდამა და გაიხსნას, იმიტომ რომ ჟამია, ჩვენ ვართ ჟანში და აუცილებლად უნდა გამოჩინდეს ის ყოველი, რაც სულიწმინდის სახით არის დაგეგმილი და შექმნილი. და ჩვენ ყოველ თითო ნაბიჯზე ვხედავთ, როგორ ხსნის ქართული ანბანი თითოეულ საიდუმლოებას. ნელა-ნელა ნაბიჯ მივყვებით ჩვენ ამ ყველაფერს და აი სწორედაც რომ მივედით იქ, სადაც უნის შინგულია და სადაც ჩვენ მივიღებთ იმ ცოდნას, რომელიც გვაკლია, რომელიც დაგვიმალეს, რომელიც დროთა განმავლობაში გაუფერუნდა, დაიკარგა, გადაიწერა, გადმოიწერა, დამახინჯდა, დასახიჩრდა
ზოგი გაბუჭებული ტელეფონივით ათქვა და ომოვიდა ჩვენთან, მოკლედ ისევ თავდაპირველად ხვევა მოხდა უკვე, დროის ხვევა მოხდა და ვრუნდებით იქ სათავეში, სადაც თავიდანვე დადო თევზმა ქვირითი და სადაც რუს თავია, სადაც წმინდა წყალია. აი, იქ ვრუნდებით ისევ ჩემო კარგებო და აქ ღმერთიც უკვე გვანიშნებს და გვეხმარება, რომ მე თქვენთან ვართ. მე თქვენთან ვარ. დიახ, ღმერთი არს ჩვენთან არს და იყოს და მე მიხარია ეს ამბავი ძალიან გავოცდი, რომ ეს მართლაც ასე მოხდა და მალე ის მაცხოვრის ეკლესიას ყველაფერი დაუბრუნდება, თავის თავთან დაბრუნდება, ყველაფერი თავის თავთან დაბრუნდება უკან. ყველაფერი იქ დაბრუნდება, ისე მოხდება, როგორც რა არის მნიშვნელოვანი, სადაც რა ეკუთვნის, რომელ ადგილს რა ეკუთვნის, საიდანაც მოიპარეს, იქ აუცილებლად თავისი ხელით მოიტანენ და დააბრუნებენ უკან. როგორც აი მაცხოვრის ეკლესიაში იმ ექსპონენტებს, რომლებიც მოპარული ქონდათ, წაღებული ქონდათ უпроსერად, დააბრუნებენ. აბრუნებენ უკვე. და მაცხოვრის ეკლესიაში ასევე დაკარგული ის ექსპონენტებიც, რომლებიც იყო თამარ მეფის ქოში, თამარ მეფის სარტყელი, თამარ მეფის ნაწნავი, თამარ მეფის ყველაფერი, რაც თამარ მეფის იყო, ყველაფერი დაბრუნდება უკან თავისი ხელით. თავისი ხელით მიიტანენ და დადებენ იქ. არ გააკეთებენ? თავისებს თვითონ დააბრალონ, რაც მოუვათ. აგერ უკვე ღმერთმა გითხრა, რომ ეს დროა უკვე. გვ აკლიაო, ხო? ხო, ნინო, კი, ნამდვილად. განვინ თან ება აკლია, განვინი აკლია, ანუ 3 და 6 აკლია, 36 აკლია და 36 არის 9, 3, 6 არის 9, ანუ აკლია პატარა გვ, რომელიც არის განვინი. ხო და მოიტანეთ ის ნაგ ვინი, რომლებიც თქვენი აზრით გაყიდეთ, თქვენი აზრით ვიღაცას რაღაც წააგლიჯეთ, თქვენი აზრით რაღაც ითამაშეთ. საბოლოო ჯამში თამაში დასრულდა, წერტილი დაესვა, სულ სხვა თამაში. გითხრა ჩვენ სულიწმინდამ. ეგ თქვენი ყველა თამაში ვცანი, არ დაგიმალავთ, მაგრად მომწყინდა. სულ სხვა თამაში გამოვიგონე, თამარ დედოფლის როლში მომინდა. აი ესე გითხრა ჩვენ სულიწმინდამ. სულიწმინდა აწი აღარ თამაშობს შახმატს. სულიწმინდას ახლა თამარ დედოფლის როლში მოუნდა. ხო და ასეც ხდება ჩემო კარგებო. გაკოცეთ, ახლა წავედი დავიძინე მე, კეთილ სიზმრებს გისურვებთ. და ხო არ ვიმღერო ეგ სიმღერა ბოლომდე. არ მაქვს ხა მაგის თავი. მეძინება ხო ხედავ თვალები მეხუჭება. დღეს სტუმრიანობა გქონდა და აგერ ჩემი და რო არ ყოფილიყო და უი დღეს რა საინტერესო სტუმრები გყავდა თქვენ არ იცი. თქვენ იცით მე ვინ ნახე დღეს. ჩემი და რო არ ყოფილიყო მე რა ალბათ ეხლა ლაპარაკის თავი არ მექნებოდა, მაგრამ დღეს მეგობრებო, გინდ დაიჯერეთ, გინდა რა გავიცანი ალექსანდრე მაკედონელი. ხო, გაგეცინებათ, მაგრამ ალექსანდრე მაკედონელი გავიცანი, დიახ. აკლია, აკლდამა. აბა გუთე ნახთ.
აკლდამას გვაკლია, აკლდამა, აკლდამა, აკლია დამა, ხო? ხო, რაღაც ნინო ახლოს ახარ შენ ძალიან. მოიცა ერთი წუთით. აბა ჩავფიქრდე მაგ საკითხში. ანის კანი ლი ადამა. დამა. დანამა, დანამა, დანამა. დიდი მინდორი დანამა. დიდი მინდორი? დიდი მინდორი დანამა? მოიცა ერთი წუთი. აკლ დამა. ადამ გასაგებია. ადამი გვაკლია? სად არის ადამი? მოვუძებნოთ ნინო. ადამი უნდა მოვუძებნოთ. ესე იგი ადამს ელოდებიან? უყურე შენ ადამს ელოდებიან. რა მაგარი რაღაცა გახსენი ხა ნინო შენ? ადამი აკლია. სად არის ადამი? სად არის ადამი? ხალხო? ეს კითხვა მე არ დამისვავს საერთოდ. ადამი სად არის? გამოჩნდება ეგეც. რახან კითხვა დაიშვა გამოჩნდება. რა მაგარი სახელი აქვს ამ ალექსანდრე მაკედონელს? მაკედონელიო, გესმით? მაკედონელი. დამაქალიც არისო. კი, დამაქალი არის, მაგრამ რადგან მოვუხვიეთ უკვე, ხო? დამთხვევები ხო არის, ანუ ხვევები, დამთხვევები. რადგან მოუხვია უკვე, აი ესე უნდა ვიკითხოთ ახლა, აი ესე. მარჯვნიდან მარცხნივ. ქართული ანბანის ასობგერები უკვე, ხო? უკვე ინფორმაციულად გვაძლევს ჩვენ მარჯვნიდან მარცხნივ წაკითხულიდან ინფორმაციას. აქამდე იყო პირიქით რა, დინებით მივდიოდით, ხო? მარცხნიდან მარჯვნივ წაკითხულს. ეხლა როგორც ჩანს, უკვე დამთხვევა როგორც მოხდა, უკვე გაჟღერდა ეს დამთხვევა, უკვე დამთხვევა მოხდა და ანუ მივდივართ უკვე უკან. ანუ მოვატრიალეთ ეხლა ეს ყველაფერი და აკლდამა, ხო? ადამი. მოიცა ერთი წუთი. ამად აკლიაო. ხო, მოიცა, აი ეხლა მჭირდება პასტა და ფურცელი. პასტა და ფურცელი სად არის? არ მინდა პასტა და ფურცელი, ახლა წარმოვიდგენ. აკლ დამა ამად ლკა ამად ლკა ეგ რა არის ახლა? აბა ჩამოიტვირთე. ამად ლკა ამად ლიკანი ეგ რა არის ახლა ვერ გავიგე. ამად ლიკანი ამადონი ანის მანი დონი ლიკანი. ეს ლკა გავიგეთ რა არის ლიკანი, მაგრამ ამად რა კავშირშია აკლდამასთან ამად ლიკანი? რამეს გეუბნებათ თქვენ? ამად ლიკანი. ლიკანში რამე არის? ანუ ლიკანში რა არის მნიშვნელოვანი
თვითონ მაგ ტერიტორიაზე მნიშვნელოვანი რამე ღირსშესანიშნაობა, რამე არტეფაქტი, რამე ეკლესია ან რაღაცა არის, ეგ გაგიგიათ რავენ ლიკანში რო იყოს? ამან დონარი ლიკანიო, ამან დონარი ლიკანი. ანდონ არის ლიკანი. ანდონ ნარი ლიკანი. ხო, ბორჯომი, ხო, ლიკანი მერია. წყალი, ეს წყალია, მაგრამ ანუ ვითომ რუსთან მივედითო, ხო? ანუ სუფთა წყაროსთან მივედითო, ხო? ხო, ნინო, არის წყალთან კავშირშია ეს, ლიკანი. აი, ლიკანი კანთანაც კავშირშია, კანთან. და თან რუსთან, რომელიც არის რუსთავია რა, თავი, საიდანაც მოედინება წყალი, ხო? მაგრამ ამ ანდონ არის ლიკანიო, ხო? ეხლა ეს ამ ანდონ არის ლიკანი. ესე იგი ჩვენ მივედით ზუსტად იმ რუს თავთან, რომელიც დონია. დონში მივსულვართ, ნინო. სიდონებო, ჩვენ მივსულვართ დონში რა. ეხლა ნახეთ, ჩვენ ხო ვიყავით ჯვარზე და იქ ხო სულ ყველგან დონებია. დონები არის, ესე იგი, ყველა აღმოსავლეთ, დასავლეთ, ჩრდილოეთი, სამხრეთ კედლებზე ყველგან დონებია გამოსახული. არ ვიცი, ამ შუაღამეზე ვის გავახსენდი. ყველგან დონებია გამოსახული, მაგრამ როგორც ჩანს, დონის პორტალი თვითონ ამ ჯვარზე არ არის. როგორც ჩანს, ეს ჯვარი მიგვანიშნებდა დონის პორტალზე, ხო? დონის პორტალზე, იმიტომ რომ იქ მივედით, ჯვარზე მივედით, დაგვხვდა კედელზე დონი. ეხლა აქ პირდაპირ ეს ლიკანი, საიდან მოვედით ამაზე, ნინო, ეხლა? როგორ მივედით ეხლა ამ აკლდამა, ხო, აკლდამა. ესე იგი, აკლდამამ მიგვიყვანა ამან დონ ლიკანი. ანუ ეს ამან დონ ლიკანი, მაგრამ მაინც დაუსრულებელი წინადადებაა. აი, დაუსრულებელი წინადადებაა რა, ამან დონ ლიკანი. მოიცა, ამ ანდონ არის ლიკანი. ამ ანდონ არის ლიკანი. ანდონ არის ლიკანი. ამან დონ არის ლიკანი. ამან დონ. მოიცა, ერთი წუთი დავწერო. უნდა დავწერო, იქნება უფრო მეტი გაიხსნას, თორე ახლა მარტო თავში წარმოდგენილი ძალიან ისეა, ძნელია. დონთან მივედით, ხო, რა მაგარი რაღაცები გაგვიკეთებია. თქვენ ვერ წარმოვიდგენთ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, წარმოდგენა რთულია, ნახვა ადვილი. ამან დონ არის ლიკანიო, ხო? ჩემო კარგო ქვეყნა, რაზედ მოგიწყენია, აცხამო თუ არა გწყალობს, აკლდამა ხომ შენია. კარგი, ესე იგი, მან დონ. აც გავხსნათ რა დაგვიშავა, ანიდან იხსნება ნარი, ნარიდან იხსნება რაე, რაედან იხსნება ენი. ესე იგი, ამან
am an nar rae dun aha aman ar rae dun ოღონდ ეს ა კ ლ არის ლ კ ა ლკანი ლიკანი მაგრამ ლიკარანი კ ხო იხსნება თავის თავში და კ თავის თავში კარს ხსნის აი ხედავთ ნახე ლი კარ ანი ამან არე დონი ლიკანარ კარანიო კანარიო ლის კანარი გავაღეთ ახლა ჩვენი სიტყვენ ამან არა ენდონი ლი კარ ანიო გაიგეთ თქვენ ამან არ გავმართოთ ნახე სრული წინადადება დავწეროთ ამან არა ენ არი დონი ლი კარ რა ენი ანი ან არი ეს გახსნა ნახეთ აკლდამამ გახსნა ეს წინადადება აი ესენი გავხსენით მთლიანად და ამან არა ენარი დონი ლი კარი ენი ანარიო კარი რაე კარაე თავის თავში ენს ხსნის კარაე ენი არი მაინც ვერ ვიგებ ბოლომდე ანუ რაღაცა გაუმართავია რა მოიცადე ერთი წუთი კარგად უნდა გაიმართოს ახლა ნახე რა აკლია ხა რა დავაკელით აბა ამან არა რატო დავწერი აქ ამან ანი აქ ანი აკლია ამან ანი ნარი გაიხსნა და მაგიტომ ხო არა დაღლილი ვარ ძალიან ვერ ხედავ მაგრამ საინტერესო რაღაც ხსნება როგორ ჩანს გაიხსნებ მალე რა სად გადამივარდა ახლა ხო და სამკურნალოა თან ეს ლიკანიც და ბორჯომიც ეხა უყურე რა მართლა ძალიან საინტერესო ადგილზე მიგვიყვანა ნინო მართლა ძალიან საინტერესო რაღაცასთან მიგვიყვანა აკლდამა აზრზე არც კი მომსვლი აზრით რომ აკლდამა გამეშალა რა და ეხლა რადგან შენ ეხლა ის მოგვაწოდე ხო ეს ინფორმაცია რომ აკლდამა გავშალოთ და ვნახოთ იქ შიგნით რა დებს ხო ლოგიკურიც არის ეხლა რა ვიცი რატო არ მომივიდა ეს აზრად მაგრამ არ მომივიდა აზრად როგორ ჩანს აკლდამის გახსნა თუ გინდა ჯერ სიტყვიერად უნდა გავხსნათ და მართლა არ გამიხსნია სიტყვიერად ჯერ აბა რო გავკივარ აკლდამა გავხსნათკო რატო არ დავჯექი და რატო არ გავხსენი სიტყვიერად ეხლა მეც კარგად ვარ რა ხანდახან დახმარება მეც მჭირდება ხოლმე ჩემო კარგებო გახსოვს ნინო შენ რო გადააბიჯე იმ წითელ ლენტას და აი გააბიჯეთ კაცო რა გინდა თუ აგერ შევდივარ მე უნდა შევიდე იქო ხო და ეხლა მაჩვენეთ ის რა არისო მოკიდა ამ კოლბას ღილ და აი ხო მე კიდე აქ ვარდი გავსინჯე ის მართალია თუ არა გახსოვს ხო ნინო
ძალიან საინტერესო მომენტია ეგ რო იცოდე რა. ხო და აი ახლა შენ მითხარი ბიჭო კი გასაგებია რომ ჩვენ აკლდამაში ჩასვლა გვინდა და რაღაცა, მაგრამ ჯერ გავხსნათ, აბა სიტყვიერად გავხსნათ ჯერ და სიტყვიერად რო გაიხსნება, მე ხო ფიზიკურშიც გაიხსნება, როგორ არ მომივიდა ეგ აზრად, ბიჭო, გავგიჟდი ახლა. მართლა როგორ არ მომივიდა ეგ აზრად. ამდენი ხანია გავკივარ აკლდამა გავხსნათ თქო რა. ბავშვებო, ხო ხედავ როგორ აი თქვენი დახმარება, რა პატარა დახმარება მჭირდება ხოლმე და რამხელა რაღაცებს მახსნევინებს რა. სავარაუდოდ ინტერესი არ იყო ნინო, ხო, ინტერესი არ იყო და იმიტომ. მე ხო ვამბობ სარკე ვარ მეთქი რა. რასაც ჩაიხედავ, ანუ რა ინფორმაციაც შეგიძლია რომ გამოიძიო ჩემგან არის შენი თავი. შენი თავი, აი ხედავ იმას და გაძლევ იმას, რაც ხარ. თუ ცუდი ხარ, კარგს ვერ მოგცემ და თუ კარგი ხარ, ცუდს ვერ მოგცემ. ამიტომ მოგცემ იმას, რაც ხარ. დრო არ იყო ალბათ, ნინო, ხო, დრო არ იყო ალბათ, მართალი ხარ, დრო არ იყო და გავაჩინეთ. დრო გავაჩინეთ ეხლა, ხო, მაგარი რაღაცაა, რო იცოდე. ეხლა შენ ეს რა კითხვაც დასში, ხო? ეს აუცილებელი კითხვა იყო, რო იცოდეთ რა. აკლდამა. ხო ეგრე ქვია აკლდამას ქართულადაც. თუ სხვა რაღაც შესატყვისი აქვს კიდე. არა, ძალიან საინტერესო რა არის იცით, აი ყველაზე საინტერესო არის ის, რომ თამარის გახსნებში ხო აი ამას რო ხსნიდა და ძირითადად ჰქონდა ფალოსზე საუბარი, იმიტომ რომ ეს ფალოსი მნიშვნელოვანი საკითხი არის ამ ანბანში რა და ეხლა ხო იცი დაბალი ვიბრაციის ხალხი ამ ფალოს მარტო მატერიაში უყურებს რა და ერთ-ერთ იმას გამოუგზავნია თურმე დამპყრობელს რომ აი იქო კავთისხევში რო ის არისო კავთისხევშია ეს ეკლესია რაღაცა იმ ტერიტორიაზე იქიდან ლაივის ჩავწერე თქვენ თუ იცით იქ რომ ქვა დგასო ფალოსის ფორმის არის რა ეს ქვა აი ეს ხო საკულტო ქვა იყო ეხლა სვანეთში და აი მაგ ქვაზე უნდა დაგვსვაო იმას შემოუგზავნი შემოუთვლია თამარისთვის რა აუ როგორ საცილო აი რომ ვიცირებ ახლა რაღაცა აი ამ ყველაფერს ხედავ რა ზოგი ვინც სად დგას და ისე როგორც იგებს თავისი გადმოსახედიდან იმისი არ იყოს ჯოხაძესთან რომ მივედი რომ ესტუმრე რა ძმარი მიუტანე ვაშლის ძმარი ეგ თურმე წამლად სვავს მაგ ვაშლის ძმარს და მე ხო გამოვხადეთ ვაშლის ძმარი მიუტანე და როგორ მეწყინაო რა მეუბნება რა ძალიან მაგარი გადაყრილი ვარ დღეს იცი რამდენი სტუმარი მყავდა და ბავშვები და ისინი და აუ დავიღალე რაც მე სამზარეულოში ცხოვრებაში ამდენი არ მიკეთებია საჭმელი რაც მე დღეს საჭმელი ვაკეთე ხო და ეხლა რაც შეეხება იმას რომ სანამ გამექცევა აზრი სად ვიყავი აუ შო გამექცა აზრი ვეღარ დავიჭირე ხო ჯოხაძეზე ყვევოდი ხო და ჯოხაძეს რო ვესწურე ეს რა არის როგორ გამაბრაზეო და რატო მეთქი რა გაგაბრაზეთ რა გავაკეთეს აიო ყველაფერიო კარგიო მოგისმინეო ისო და აი ეს რა იყო ეს სიტყვა გახსოვთ ერთხელ რომ სიტყვა შემეცნებაზე ჩავწერე რა რომ სიტყვა შემეცი მეთქი სულაც არ ნიშნავს იმას რასაც თქვენ ფიქრობთ ხო და რატო მეთქი რა არის მეთქი მაგ სიტყვაში ცუდი თქო ხო ავხსენი მეთქი მე იმ ლაივში თქო და კარგიო ეხლა რა კიდე მაგას ამბობ მეთქი ხო ავხსენი რომ ამ სიტყვაში ცუდი არაფერი არ არის მოკლედ ესე იგი ხალხი არის აი ვინ როგორ საფეხურზე დგას ისე იგებს აი აქედან აქ ვერ გაიგებ და აქედან აქ კი გაიგებ იმიტომ რომ ჩამოხედავ
ამას კიდე ამოხედვა ეზარება. ხო და ის შენი მეცანი არის უბრალოდ შემეცნება, გაიგეთ? ხო და ეს სიტყვები სპეციალურად აქვთ აღებული და ამ სიტყვებს აი მაგალითად იმაზე ვფიქრობდი, გუშინ გავაჟღერე რა სიტყვა იცი? რაც გუშინ გავაჟღერე თუ დღეს გავაჟღერე. რაც წინაპრებმა მოჯვეს მეთქი, ხო? იმის სუნი დღესაც გვაწუხებს, თქო, ეგეთი რაღაცა ვთქვი რა და მე იმაზე ვფიქრობდი, რომ ეთყობა რამდენიმე თავში ეს სიტყვა მოჯმა არ ესიამოვნა რა და დავფიქრდი მაგ სიტყვაზე რას ნიშნავს რა და ნახეთ, ჩვენ ჯუელზე გვაქვს საუბარი, ხო? წინა ლაივებში ჯუელთან მივედით, სატან ჯუელი. სად ვართ? სატან ჯუელში, ხო? და აქ წინაპრის მოჯუმული, ხო, არის ზუსტად ეგ ჯუელის რაღაც რაც გააკეთეს, თქვათ, ხო? და სიტყვა მოჯმული თურმე რამხელა ინფორმაციას ატარებს და ჩვენ ამას როგორ ვიყენებთ, ანუ როგორ ზერელეთ ვუყურებთ ამ სიტყვას და როგორ ესე არა და სერიოზული სიტყვაა, ისეთ ინფორმაციას ატარებს თავის თავში, რომ ამ ინფორმაციას, ხო? როგორც დავაკვირდი მნიშვნელოვან ინფორმაციებს, რომლებიც ხსნიან ბევრ რამეს, ისეთ დაგვიხასიათეს და ისე მოგვიდრიკეს, რომ ეს სიტყვა ხშირად არ თქვათ. იმიტომ რომ ის სიტყვა რო ხშირად გაიმეორდა და თქვა, ის გაგიხსნის ინფორმაციულ ველებს რა, მაგალითად ჯუ, ანუ მონი, მანი და ონის ჯუელი. ეხლა მამონა ვინ არის, აბა თუ იცით, ხო? იცით, ზოგმა იცით, ზოგმა არ იცით. მამონა არის ფულის ღმერთი. და აი მამონას ჯუელის მოჯმულია. ზუსტად მოჯმული მაგას ნიშნავს რა, მამონას რო ემსახურე და იმის გამო რომ რაღაცა სიდებილე ჩაიდინე. აი ეგ არის მოჯმული რა. იმიტომ რომ ის არ არის, რასაც ჩვენ ტუალეტში ვაკეთებთ, ეგ არის ფიზიკური ხალხო, მაგრამ მენტალში რასაც აკეთებ მოჯმულს, ხო? ეგ არის აი რა სიბინძურესაც ჩადიხარ საქციელებით. ნუ ეხლა რა სიბინძური არ არის, რო იცი რომ ბიძა შენს ეკუთვნის ეგ სახლი და მისი შვილი ცოცხალია და შენ ადგები და სახელმწიფოსგან ყიდულობ ამ სახლს რამდენიმე ათასად და იმის ბავშვი იცი რომ ცოცხალია და იტანჯება და ცოდუა, მარტუა და ყურადღებასაც არ აქცევ, ხო? აი ეგ არის მოჯმული რა, რო იცოდეთ, იმიტომ რომ ფულის გამო მოჯვი. ჯუელი ეგ არის, სატან ჯუელი. ხო და ჩემ კარგებო, ეგ სიტყვა ტყუილად არ მithქვავს მე და ნებისმიერი სიტყვა ხო გეუბნებით, რაც ერთი სიტყვა ბილწი არ არის. ყველა სიტყვაში ინფორმაცია არის და განსაკუთრებით ის სიტყვები, რომელიც სიტყვებიც, ეგ არ თქვა, არ შეიძლება, ზუსტად მან დევს ინფორმაციული ველი რა, რო იცოდეთ რა. აი ამხელა პრაქტიკა მაქვს, გამოცდილება მაქვს ამ ენაში რა და გეუბნებით რა ყველა ის სიტყვა, რომელიც აკრძალული სიტყვაა, აი თუნდაც ფალოსი, მუტელი, ჩური, შემეცი და აი ესეთი რაღაცეები, ხო, იმხელა ინფორმაციებს ხსნის, რომ პირდაპირ ხედავ რა და სად დამალეს. ასტრალური ველი სად დამალეს რა. ხო და როცა ამ ენას იცნობ, ხო? არც ერთი სიტყვა არ არის ბილწი. ყველა სიტყვა გამართულია. ყველა სიტყვაში ინფორმაცია დევს. აქტი არის მხოლოდ ბილწი. აი მაგალითად რო შეხვალ ტუალეტში და მართლა მოჯვავ. გესმის? აქტი არის ბილწი. მაგრამ სიტყვა არ არის ბილწი, სიტყვა არის ინფორმაცია. ინის ფორმაციაა, გესმით? და ამ სიტყვების იმიტომ ეშინია ადამიანს, რომ იცის, რომ ის ხორციელში არის ბილწი, მაგრამ მენტალში ის ბილწი არ არის. ის არის ინფორმაცია. მენტალში ის არის ინის ფორმაცია. ამიტომ ნებისმიერი წმინდანი რატო ამბობდა ნარიმანი, რომ ყველა წმინდანიდან ყველა სიტყვა წმინდას ყველა სიტყვის თქმის უფლება აქვს. რატო ამბობდა? იმიტომ რომ ის მარტო ფიზიკურში არ ხედავს, ის ხედავს მენტალურში და ასტრალურში მის არსს. და მენტალურში და ასტრალურში იმხელა ინფორმაციები მოდის მანდედან რა.
ზუსტად ისეთი სიტყვებიდან, როგორც არის აი ზუსტად დაფარული ინფორმაციები რა. აი ესენი რა, ეს თქვენ რასაც ბილდ სიტყვაობას უწოდებთ. თუნდაც მოვტყან, აი ეს იცით რამხელა ინფორმაციას ხსნის. აი უბრალოდ რამხელა, აი მოდი გინდათ გავშალოთ ეგ ინფორმაცია, დედამოტყნული რატო ვართ? გინდათ გავშალოთ? მოდი გავშალოთ რა, მოდი გავშალოთ. მნიშვნელოვანია როგორც ჩანს. და მე მიხვდებით რომ არც ერთი სიტყვა არ არის ბილწი რა ხალხო რა, რეებს ბოდავთ საერთოდ რა. ნუ გეშინიათ სიტყვების. აი დედა მოვტყუან მოვტყუან ქვია მაგას. აი ნახე, მანი ონი ვინი ტანი ყარი უნი ანი ნახეთ დედა თავის თავში არის დონი ენის. ნახე д დონი და ენი. დონი და ანი. დონი ენი დონი ანი. აი ახლა რას გვეუბნება? ხო დედა არის ენის დონიო, ხო ენასთან არის კავშირი. ხა რა მოვტყვან მანი ონი ვინი ტანი ყარი უნი ანი. რას გეუბნებათ ახლა ეს გითხრათ რამე თქვენ? ჰა? მანი იცით რომ არის ღმერთი. ემანუელ ჩვენთან არს ღმერთი. ხო? უпростоრად ელ ღმერთი ემანუელ ჩვენთან არს ღმერთი. აი ესე ქვია მაგას რა, რო გადავთარგმნოთ. მანუ არის რა? არსი. ნახე არსიო არსი მზის არსიო მზის არსი ვინ ტანი ვისაც აქვს ტანიო ყარ უნი ანიო. ყარი უნი ანიო. ესე იგი არსი მზის ვისაც ტანი აქვს უნის ყარი არიო. რა გამოვიდა ახლა რა? რას გვეუბნება რომ აი დონი ენის დონი ანის არის მზის არსი ვისაც ტანი აქვს უნის ყარიაო და ეს ანი კიდე ანარიო უნი ყარი უნი ანარი. ყანი უნარი ანიო. გაიგე? უნი ხო უნარს ხსნის. ანუ ესე იგი ენის დონიო არის დონი ანისო, რომელიცო მანუ ანუ არსი მზის ვისაც ტანი აქვს ყარი უნარი ანისო. გაიგეთ რას გვეუბნება დედა მოვტყან? თქვენი დედა მოვტყან მართლა რა. ან უნარები შეიძინეთ რა. გაიგე? აი ეს ადამიანს ესმის რომ აუ რა თქვა და იქნება ეგოგო, ой მე როგორ იქნება, მაგას ჯოჯოხეთში ჩაიყვანენ. ამაზე მეტი არ გესმით? ამაზე მეტი ვერ გაიგეთ 2000 წელია გვასწავლის ქრისტე უკვე ამ ანბანს ანიდაჰო ეს ხალხო.
და თქვენ მარტო დედამოწყნულობა გესმით? თქვენ მარტო ფიზიკურში გაიჭედეთ თუ რა ხდება? ხო და ვინც ფიზიკურში გაიჭედა, იმას გონია რომ ვიგინები და თურმე ვილოცები, ხალხო. შეიძინეთ უნარები რა. ესეთი ფილმი არსებობს რა, სათვალეებს იკეთებს კაცი და უყურებს რაღაცა იქ აწერია, რეკლამა, იქ ლამაზი გოგო ხატია და გაიკეთებს სათვალეს და უყურებს რაღაცა ეშმაკი და ის არის ამის უკან. უიხსნის, უი ლამაზი სურათი გოგო რაღაცა, გაიკეთებს ეშმაკი. გაივლის იქით გაიკეთებს იქ აწერია, იყავით ბედნიერი, გაიკეთებს სათვალეს, იყავით, რა ვიცი, რაღაც საშინა წყევლა აწერია. მოიხსნის, ბედნიერები იყავით, გაიკეთებს, მოიკალი თავი, აწერია. ყველაფერს უკუღმა გვანახებენ, რატო თუ ეს სათვალე არ გიკეთია, არ გააქვს, ამ სათვალის უნარი არ გააქვს, იმას ხელში არავინ არ მოგცემს, არ ჩაგიდებს, დაინახი, აბა როგორ უკუღმათ ერთ არის სამყარო გაკეთებული. ხო? და შენ თუ გაქვს ეგ სათვალე, ხო? არავისი თქმა არ დაგჭირდება, რომ ყველაფერი ამოყირავებულია. ინფორმაციული ველი, მენტალური ველი სრულიად ამოყირავებულია. ფიზიკურშიც ამოყირავებული ხარ, შენ გონია გამართულად გახარ? აბა ოდინი გიჟი იყო, თავდაყირა რო იყო 40 დღე რომ რეალურად დაინახა რა ხდება? სიბრძნე შეემერცნა? ხო, 40 დღე თავდაყირა დაეკიდა და ისე ცხოვრობდა კაცი, რომ დაინახა რეალურად რა ხდება. და როდესაც მე სხეულიდან გავედი, მაშინ პირდაპირ ამოყირავდი ესე, ესე ამოყირავდი, მეთქი რა თავდაყირა დგას ყველაფერი. რეალურად ყველაფერი თავდაყირა დგას. როგორც სურათს იღებენ, ხო იცით, სურათი რო არის ეს თავდაყირა რო. აი ეგრე. სიხშირეს აქვს მნიშვნელობა, რომელი ენერგიით უშვებ პირიდან სიტყვებს. რა თქმა უნდა, სიხშირეს აქვს მნიშვნელობა, თუ შენს გულში სიძულვილია, დედასპიცალად სიძულვილია, ეგრევე უკან ბრუნდება. ამიტომ გონიათ რა ამ პარტავან ტიპებს, რომ აი გინება, აი გოგო ჯეჯოხეთის არის, სატანისეულია და იმას კი არ ხედავენ მე რა გულით ვიგინები. არ ხედავენ მაგას შენ გულში ვის სჭირდება შემოსვლა, ის ხედავს ფასადურად და всё, იმის იქით სადა აქვს მაგის დრო და თავი, რომ იმას ჩაგიხედს გულში ჩაიხედოს შენს გულში. შენს გულში რომ ჩაიხედოს, შენ უნდა გაგიცნოს და მაგის დრო ვისა აქვს, უნდა წავიდეს სხვა სამსახურში და მამონას დაემონოს, აგერ ხო თქვით? მოჯვას. აი მაგის გამო, რა. ფულს დაემონოს რა. გილსავშვილის დაბადების დღეს ჯანმრთელი გიპყრობს ღმერთმა. მადლობა. დღეს ძალიან მაგარი დღე იყო რა. აი ესეთი რაღაცა ისე ლამაზად მოხდა ყველაფერი, რომ აუ ეს ალექსანდრე მაკედონელმა საერთოდ ისეთი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე, რომ თქვენ ვერ წარმოიდგეთ, მეთქი არ ჯერა რომ ალექსანდრე მაკედონელის ის აქ. რა მაგარი ტიპია რომ იცოდეთ რა. დღეს იყვნენ ზუსტად მაგ ჩემმა მეუღლემ მოუწყო ბავშვებს რა იცით, რომ აი როდადი ხარ კარტის მიხედვით იმას რო ეძებ რა, ტორტი იყო მიზანი რომ ეპოვათ და ესე იგი წავიდნენ იქ იარეს, იქიდან მერე იპოვეს მაგალითად ესეთი რუკა გაუკეთა, რომ აი აქ რომ მიხვალ, აქ ნახავ იმას, რომ მერე ის ვისად გაგაგზავნის, იქ უნდა წახვიდე და მერე იქ იქნება ნიშანი, ის მიგანიშნებს მერე რომ იქ წახვიდე და მოკლედ მოიარეს მთელი ეს მიდამო, ძალიან მაგარი რაღაცეები მოხდა და ამასობაში მოვიდნენ და აქ იყო ტორტი. ეხლა ჩემი გოგო ყველა რო წავიდა, ეუბნება, რატო მოგვატყუე? ეუბნება მამიკოს. რა მოგატყუეო? ეუბნება ეხლა ჩემი მეუღლე. რატო მოგვატყუე რომ ტორტი აქ იყო ტორტი და რატო მოგვატყუე რომ იქ იყო?
ხო და ბავშვმა ვერ გაიგო ეგ ხუმრობა, ხედავ ბავშვი, უდი მოგვეთყვი საყვარელი. ნუ იგინებიო, ხო? ხო და სხვადასხვაშორის გინდათ მე ისიც გამოვიკვლიოთ დალოცვაც გამოვიკვლიოთ ის რა ინფორმაციას გაგვიხსნის და ვნახოთ როგორი შეფარული. აი, ყველას აკერია პირზე, ვაიმე, ღმერთო დამიფაროს, კაიმე. აი ეს რო აკერია პირზე, გახსოვთ მე რა 5 წლის წინ დავიწყე მაგაზე საუბარი. ეხლა დღეს გამოჩნდნენ ბლოგერები და იგივეს იძახიან. ხო, კარგია მე რო იძახენ, ცუდი კი არა. ეხლა შეიძლება სულაც არ მოусმენიათ ჩემი ვიდეო, უბრალოდ გაიხსნათ თვითონაც ის ინფორმაციული ველი, რომელიცაც სულიწმინდა ატარებს და სულიწმინდა ყველას უხსნის, ვინც ეძებს. პოულობს. ვახ, აკლდამა როგორ მაინტერესებს, ეხლა უბრალოდ ძალიან დაღლილი ვარ რა. აი ინფორმაციას ვერ ვქაჩავ, თორე ეხლა უკვე მაინტერესებს, იმდენად მაინტერესებს, რას გვიხსნის ეს აკლდამა თვითონ რა. სიტყვა. ამიტომ ხვალ. გაკოცეთ ეხლა წავედი. აბათი. მიყურე ვარ და ხარ. ანუ მიყვარ ხარ თქო ეხლა გითხარით თუ გაიგეთ. ხო, მიყურე ვარ და ხარ. ვარდი. ვარ და ხარ. კი. მიდამო. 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 ვა, საყორნინო. ვისაც ესმის.